შესაძლებლობების ფართო სპექტრი, ახალი თავგადასავლების სიახლეები და ახალი აღმოჩენები, ეს ის ფაქტორები და მიზეზებია, რამაც ბიზნესის სკოლისკენ მიმიზიდა. ზოგადად რომ ვთქვათ, ისაა ადგილი, სადაც სიახლეები, თავგადასავლები და ახალი გამოწვევები გვხვდება, ჩემთვის ძალიან საინტერესო არის. სწორედ ასე დავახასიათებდი ჩემს გავნილ გზას ალტე უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლაში. ვიტყოდი, რომ იყო გამოწვევებით სავსე, თუმცა წარმატებული, ამასთან განვითარებისაკენ მიმართული. ალტე უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა და გამოცდილება არა მარტო თეორიული, არამედ პრაქტიკულიც იყო, რაც აუცილებელია ისეთ კონკურენტულ ბაზარზე, რომელიც ბიზნეს სექტორში არსებობს. პირველი გამოწვევა, რომელსაც აქ შევეჯახე, იყო საკმაოდ მოცულობითი მასალის ათვისება მოკლე დროში თუმცა ასეთი გამოწვევები საკუთარ თავში ახალი უნარების აღმოჩენის შესაძლებლობას გვაძლევს. დროის სწორი მენეჯმენტი ჩემთვის სწორედ ასეთი უნარი აღმოჩნდა, რაც არა მხოლოდ სტუდენტობისას, არამედ სამომავლოდაც ძალიან ბევრ რამეში დამეხმარება. ცხოვრების ახალ ეტაპზე მსურს ცოდნის გაღრმავება, პრაქტიკული უნარების გაძლიერება და სწავლის გაგრძელება. როგორც ალტე უნივერსიტეტში ვამბობთ, განათლება მუდმივ განვითარებაში გვეხმარება. სტუდენტები, რომლებიც ამ გზას ახლა გადიან, ვურჩევდი, რომ იყვნენ თავდაჯერებულები, მიზანდასახულები და ცნობისმოყვარეები და გახსოვდეთ, რომ არ არსებობს ისეთი დაბრკოლება, რასაც ვერ გადალახავთ, თუ შესაბამისი ენერგიითა და შემართებით მიუდგებით მას.